ჯაზი, სიყვარული, ღმერთი. Სიურეალისტური და რეალისტური სამყაროს გამუდმებული ძიება კახა ბახტაძის ნამუშევრებში მძაფრად იგრძნობა. Სახლში მოხვედრისთანავე თავი საგამოფენო სივრცეში გეგონებათ. Მაშინვე კედლებიდან გადმოსული ისტორიებით ივსებით და მხატვრის სულიერ სამყაროში იწყებ მოგზაურობას. Кай хани магатат 1-2 წელი საერთო ნახატი არ დამეხატა საერთოდ რამოდენიმე წლის წინ და მაგრამ ეს ყველაფერი შენში არის ფიქრობ სუ ამაზე ესე იგი დაგაქრა თან და გროვდება და მე რაღაც მომენტში შეიძლება დილის 6 საათზე წამოგაგდოს რაღაც მოგაწובה ეს ყველაფერი და მე ხატავ ნუ ეს არის ძალიან ისეთი მომენტი რა ხატვა მაშინ დაიწყო, როცა პატარა იყო. დიდი მხატვრობის შემოქმედების თვალიერება ყველაზე დიდ სიამოვნებას ანიჭებდა. Ახლა საკუთარი ხელწერა აქვს, საკუთარი ნიშა. არ უყვარს ჩარჩოში მოქცევა, ამიტომ ნამუშევრების თემაც მრავალფეროვანია. Მის ნახატებში ხშირია გაზაფხული. Ამბობს, რომ წელიწადის ეს დრო მისი ერთგვარი მუზა, რომელსაც ხშირად მიმართავს. Ბევრ ნამუშევარს ქვია გაზაფხული ჩემ ნამუშევრებს. Იქ ახლა შეიძლება რაღაც ქალი სილუეტიც იყოს, შეიძლება ნუ რაღაც, მაგრამ აი ეს გაზაფხული რაღაც ესეთი თემაა ყოველთვის. Თუ ზოგადი მუზა შეიძლება ესე თქვა, ეს არის გაზაფხული. Ატმოსფეროს მისთვის დიდი მნიშვნელობა აქვს. Უყვარს როცა ნახატი მალე სრულდება. აი ეს მაგალითად ერთი დღის, ერთი ღამის ნამუშევარია ესე თქვა რა. საათობრივად არ ვიცი რამდენი, მაგრამ ერთი დღის და ამის და დღეს ვამთავრებ პროგრამას. ამჯერად ორი გამოფენისთვის ემზადება. შემოთავაზებები აქვს გერმანიიდან და ნიუ-იორკიდან და იმედოვნებს, რომ უცხოელ დამთვალიერებელთან შეხვედრა წარმატებით ჩაივლის.